პარლამენტის თავმჯდომარემ არჩილ თალაკვაძემ თანამდებობა დატოვა. ქართულმა უცნებამ პარლამენტის ახალ სპიკერად კი თალაკვაძის პირველი მოადგილე კახა კუჭავა წარადგინა. უკვე ყოფილმა თავმჯდომარემ ხაზი გაუსვა, რომ ევროკავშირის მედიაცი მართულ გუნდსა და ოპოზიციას შორის მიმდინარე რამდენიმე თვიანი დაძაბული მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა და ახლა პარლამენტს ისეთმა ადამიანმა უნდა ხელმძღვანელოს, რომელიც პარლამენტის მუშაობას უფრო ნეიტრალური პოზიციიდან გაუწყვება. საზოგადოებასთვის არჩილ თალაკვაძის ეს გადაწყვეტილება გუშინ პარტიის ცენტრალურ ევროპაში გამართულ ბრიფინგზე გახდა ცნობილი. იცნობთ, თუმცა დღეს სულ სხვა კუთხით გაგაცნობთ პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატს. კახა კუჭავა მეუღლესთან და შურებთან ერთად შეხვდა იმედის კვირის გადამღებ ჯგუფს. მისი ბიოგრაფიაში თანბეჭდავია საქართველოსა და შემდეგ ბრიტანეთში მიღებულმა განათლებამ კახა კუჭავას წარმატებული კარიერა განსაზღვრა. როგორია ის პოლიტიკის მიღმა და რა გზა გაიარა, ვიდრე პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩნდებოდა. ამას კეთ პარცხალზე გეტყვით: მშობლები, ოჯახი, განათლება, ჰობი, პოლიტიკა და მომავალი სპიკერის პრიორიტეტები. ექსკლუზიურად იმედის კვირაში. პარლამენტის მომავალი თავმჯდომარე 41 წლისაა, იურისტი, ვიცესპიკერი და ქართული ოცნების საერთაშორისო მდივანი. მმართველმა გუნდმა ჩათვალა, რომ საკანონმდებლო ორგანოს ახლა უფრო ნეიტრალური პოზიციიდან ჭირდება მართვა და კახა კუჭავა საუკეთესო კანდიდატია. გამარჯობა. პარლამენტის თავმჯდომარის რანგში წიულით ამ ტრანსპორტით? თუ მომეცემ ამის საშუალება, სიამოვნებით. დაზია დამოკიდებული. არ ვიცი, აღარ აღსავის წესები არის ხო, მარტო გადაადგილების საშუალება, როგორც ვიცი, აღარ მაქვს, აუცილებლად დაცვა უნდა იყოს. რამდენად ხშირად იყენებ ზოგადად ამ ტრანსპორტს? კანონ პროექტი, რომლითაც ჩვენ გამოთავისუფლეთ ყველა ელექტროძრავაზე მომუშავე ტექნიკა, არის ჩემი დაინიციირებული, ჩემ კოლეგებთან ერთად და ნუ ერთ-ერთი ვიყავი, ვინც ესეგი შევისყიდე ასევე. როდესაც მაქვს საშუალება, კონდა საშუალება, ყოველთვის ვცდილობდი ამით მოსულიყავი. ერთხელ ზამთარში საკმაოდ ციოდა, მაგრამ გავრისკე, წამოვედი და მივხვდი, რომ ძალიან შემცირდა და ამიტომ ამინსაც აქვს მნიშვნელობა, თუმცა ძალიან კომფორტულია და მანქანაზე გაცილებით მალე მოვდიხარ, მოვდივარ სამსახურში. ხოლ საკანონმდებლო ორგანოში ახალი ეტაპი იწყება კახა კუჭავასთვისაც. ჯერ ძველ კაბინეტში ხვდებით, ხუმრობს კაბინეტის სახლზე დიდიაო. აქვე აქვს გამოფენილი მისი გადაღებული ფოტოებიც. ფოტოგრაფია პარლამენტის მომავალი თავმჯდომარის ბავშვობის დროინდელი ჰობია. გატაცებებზე მოგვიანებით, ჯერ საქმეზე ვსაუბრობთ. რატომ გახდა საჭირო პარლამენტის თავმჯდომარის ცვლილება? არჩილმა ნახსნა თავისი მოტივი, რომ ის წარმოადგენდა მხარეს ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკაზე გადავედით, ახალი კონსტიტუციის მიღებით და ძალიან მნიშვნელოვანია პარლამენტის როლი, მათ შორის პარლამენტის თავმჯდომარის როლი, ეს მოდის ყველას მოქალაქეებს. ეს არის ადამიანი, რომელსაც მიყავს პროცესი, ის არ შეიძლება იყოს მიკერძოებული. რა იქნება რაღაც მთავარი განმასხვავებელი თქვენს მმართველობაში? ესეთ პრიორიტეტს იქნება მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობა საკანონმდებლო და საზედამხედველო ფუნქციების განხორციელების დროს პარლამენტში. რა არის მაინც თქვენთვის მთავარი გამოწვევა, რის მიღწევას ისურვებთ ამ პოზიციაზე ყოფნის დროს? ალბათ თავი გამოწვევა არაფერ პარლამენტში არ მეტყვიან ჩვენს ქვეყანაში, ეს არის ერთობა. პოლიტიკურ ძალებულს ხო პირველ რიგში ვიცი, რომ ძალიან უნდობლობა არის. ზოგადად პარლამენტის მიმართ არის საკმაოდ დაბალი უნდობა და ჩვენ უნდა შევეცადოთ ყველა, რომ ეს უნდობა ამაღლდეს. პარლამენტის თავმჯდომარეობამდეც დაატვირთული სამუშაო რეჟიმი იყო. ბავშვებს სულენატრებად, მეუღლე გაგებით ეკიდება. კახა და ლიზი 13 წლის წინ შეუყვდნენ. ჩვენ ერთ მანეტი გავეცანით, როდესაც მე ვიხავი თუმრად ჩემ და ქალთან ბათუმში. მეორე ჯერ ნახე უკვე, აი ზუსტად ჩვენი ახლო მეგობრების, ვისთანაც გავიცანით, მათ ქორწილში ლიზა იყო მეჯვარე და მე ვიხავი თამადა ქორწილში და მახსოვს მაშინ თუ უკვე თვალები გამწკნებული მქონდა და უთხარი კიდეც, რომ ძალიან მალე ჩემი ძოლი გახდები, თქვა და გაეცინა. ვამბობ, რომ ლიზას გვერდში დგომა რომ არ კონდეს ძალიან გამიჭირდებოდა, როგორც იმის მიღწევა, რასაც მივახციე. ჩვენ ვარ ძალიან ახლო მეგობრები, ძალიან ბევრს საუბრობთ, გვიყვარს. ამახა მარტო ჩავიკეტები ხოლმე. რაღაც გვინდოს მოვწუყოთ და ძალიან ბევრს საუბრობთ ხოლმე და ეს არის ის რაც სამჭირდება მე. კახა უზომოდ შრომის მოხვარეა და ძალიან უყვარს თავის საქმე. მე ძალიან მიხარია კახას ახალი თანამდებობა და ვამახობ ჩემი ქმრით
ლიზი წარმოშობით რუსია, მაგრამ ძალიან ქართველი. საქართველოსი მოხიბლული ბლოგერი გახდა, ქვეყნის პოპულარიზაციას ეწევა. საქართველო ძალიან ოქროქრეხანა. ჩემი ქალაქი თბილისი, მაისი თბილისი. 50,000-მდე ფოლოვერი ხო? აცნობს ყველას უცხოელის თვალით დანახულ საქართველოს. საკმაოდ დიდი რაოდენობის ტურისტი ჩამოვიდა მის რჩევებით. მე მგონი მე პიკროპ როგორ ქართველი. ძალიან ბედნიერი ვარ, როცა მე აქ ცხოვრობ. უკვე 11 წელი ცხოვრობ საქართველოში და ძალიან მიხვარს კახას ოჯახი და კახას ოჯახი ეს ჩემი ოჯახი, ჩემი საყვარელი დედამთილი, მამამთილი, კახას ძმა. გამიმართლა. სამი შვილი ხავთ. ელენე გამორჩეულად კარგი მოსწავლეა. ნიკუშა განსაკუთრებითაა დაინტერესებული სპორტით. ანუშკა ჯერ პატარა უსაყვარლესი გოგოა. ბავშვები ხანდახან მამას სამსახურშიც დაჰყავს. მათ სამეც ადინო და ციცლის. ახა ეს ჩკვიანი და განათლებული. სულ ეს არის? ახა ეს რომის მოყვარე და ძალიან უყვარს თავის საქმე. და ნიკო გენეტრება ხოლმე? კი. და როცა ერთად ხართ რას აკეთებთ? ბაზლი თამაშობ. შემის გავხარ უფრო დედას თუ მამას? დედას. კახა ყვება რომ თავად ბედნიერი ბავშვობა ჰქონდა, რაც მშობლების დამსახურებაა. წარმატება, რასაც მივახცე, ნამდვილად მათი დამსახურებაა. მამაჩემ ყოველთვის იყო მაგალითი, შრომის მოყვარე ადამიანი როგორი უნდა იყოს, პატრიოტი ადამიანი და დედა რა თქმა უნდა იყო განსაკუთრებით არა მარტო მე და ჩემი ძმის, მთელი სამეგობროს რაღაც ისეთი ძალიან დიდ ყურადღებას რომ გვაქცევდა, რადგან 90-იანები იყო, ცოტა რთული პერიოდი იყო. რჩევები მისი გვერდში დგომა, მაშინ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო და დღესაც ძალიან ახლოს ვარ ჩემ მშობლებთან. ისე ხშირად ვეღარ ვნახულობ როგორც მინდა. ხანდახან დამირეკავს ხოლმე, საერთოდ აღარ მოგენატრეო, ხო შემოგვიარეო. უბრალოდ პანდემიის გამო ვცდილობ ხშირად არ მქონდეს კონტაქტი. გოდა ბაბუს ძალიან დიდი როლი აქვს ჩემს აღზრდაში. ზოხედო კარგად რომ არიან და მხნედ ძალაზე მოდივარ ხოლმე ეგრე. ბავშვობის დროიდან მოდის დღევანდელი გატაცებებიც: ფოტოგრაფია, სპორტი, მოგზაურობა. ფოტოგრაფია ჩემთვის განსაკუთრებული ადგილი უკავია, მიყვარს. დავდგები ხოლმე ვაჭრაკუნებ. ეხა აღარ მაქვს ესეთი დრო. ყველაზე დიდი რელაქსანტი არის ალბათ ჩემთვის ძალიან გადაღლილობა, მაშინაც შემიძლია მეგობრებს ხო, ფეხბურთი ვითამაშო და აი ამითი განვითვირთო. ჯომარდობა, ტენისი, ანუ ვცდილობ მაქსიმალურად სპორტული ვიყო, ამის გარეშე არ შემიძლია ცხოვრება. გუნდი რომელსაც გულშემატკივრობთ? რა თქმა უნდა, მე ჯერ კიდე ბავშვობაში ნორჩ დინამოელეში თამაშობდი, ამიტომ ველოდები იმ დროს, როდესაც დინამო ადრე თუ გვიან მიაღწევს წარმატებებს, ჩემი ძეონები ხომ ესწრები, მაგრამ ვითამაშებ დინამოს ამ ზოლდიდობა დიდებას დაუგმე, მაშინ იქნები მაგარი თქო. ისე ზოგადად იუვენტუსის დიდი გულშემატკივარი ვარ, საპატიო წევრი ვარ კლუბის. კახამ განათლება ჯერ ჯავახიშვილის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიიღო, იურიდიული ფაკულტეტი დაამთავრა. შემდეგ იყო ინგლისი, ნოტინგემ ტრენტის უნივერსიტეტი. კორპორაციული სამართლის მაგისტრის ხარისხი მიენიჭა. დღეს სტუდენტობა სულ სხვა არის, რაც იყო 90-იანებში სტუდენტობა, ამიტომ როდესაც მე ინგლისში ჩავედი 2002 წელს, ძალიან დიდი სხვაობა იყო იმ სტუდენტობაში შორის, რაც ჩვენ მქონდა, ძალიან დიდი სურვილი მქონდა და სხვანაირად არც გამოდიოდა, თან მუშაობდი, რომ სწავლობდი, რესტორანშიც მუშაობდი, ტექნიკის განყოფილებაში მუშაობდი, ძალიან დიდ მაღაზიაში. ვაფშე მუშაობდი ბარმენად. შემდეგ იყო საერთაშორისო ორგანიზაციებში მუშაობა. საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია USAID, საერთაშორისო ბიზნეს პალატა, არაერთი კერძო ბიზნეს ორგანიზაცია. არასდროს გეგმავდა პოლიტიკოსობას. ჩემი ხედვა, როგორ ხედავდი მე როგორც მოქალაქე პარლამენტს და ზუსტად ეს მინდოდა მე ამესახა და ვთვლი რომ წინამოწევის პარლამენტში ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა დაამერგე, რომელიც შემდეგ უკვე რეგლამენტის ნაწილიც გახდა და უკვე სავალდებულო კომიტეტებისთვისაც ზუსტად ის იყო, რაც მე მინდოდა დამენახა როგორც მოქალაქეს, როგორ უნდა მუშაობდეს პარლამენტი. ფიქრობს, რომ საინტერესო კარიერული გზა აქვს. ძირითადად აღწევს დასახულ მიზანს. თავარი მიღწევების გამოყოფას ვთხოვთ. სხვადასხვა სამსახურში ბევრი სხვადასხვა საკითხზე ვიმუშავია, რეფორმაზე თუ რაღაც მნიშვნელოვანი
გარაცხოთლებები მიგვიღე, რომელმაც შეცვალა ძალიან ბევრი ადამიანის ცხოვრება და ვთვლი, რომ შემიძლია ყველა სამსახურში მინიმუმ ერთი რაღაც ხო, რომლითაც ვიტყოდი, რომ აი მიხარია, რომ ამას მივახციე. ვინ არის კახა კუჭავა? საკუთარი თავის წარდგენა უჭირს. ერთი ძალიან მარტივი პრინციპი მაქვს, არაზოს არ გავაკეთო ის, რაც არ მანიჭებს სიამოვნება. მოკლე ვადაშიც კი შემიცვლია სამსახური, თუნდაც იმიტომ, რომ ისე საინტერესო აღარ იყო ჩემთვის და მხოლოდ იმიტომ, რომ თქვა თან კარგი ხალხასი ან რაღაც არ შემეზღუდა თავი. ვაკეთებდი იმას, რაც სიამოვნებდა, არ მეშინოდა ცვლილებების, ხანდახან რადიკალურად განსხვავებულ ცვლილებებს ეჯახებოდი ხოლმე, მე თვითონ ვიღებდი ხოლმე ამ გადაწყვეტილებას, რომ უფრო საინტერესო ყოფილიყო ის, რასაც ვაკეთებდი და რაც თავარი არის, არ მეშინოდა გამოწვევების, ეს ალბათ ყველაზე მთავარი არის პირიქით. ძალიან ვაფასებ გუნდურ მუშაობას, ძალიან ვამაყობ დღეს დაგუნთან ერთადაც ვაკეთებ საქმეს. გარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდ შედეგებსაც მივახცებთ. წარმატებები პარლამენტის ახალ სპიკერს საკმაოდ საპასუხისმგებლო და რთულ